ამიტომ გააჩერა ხა შეხვედრა ამ ტექნიანი პაუზის შემდეგ არა არა არ არის სამართლიანი მე ვფიქრობ ხა მარჯვენა ხელზე აიღო ჩავლება ну амас гатлас гасуаში არ ჩაუთლიან რამე თუ დრო ამოიწურა თორე წინააღმდეგ შემთხვევაში ამაზე აფრთხილებენ მოგხსენება ძიდოის ვინც დატამს ტოვებს და დამატებითი დრო golden score აი ყველაზე უფრო სახიფათოა ეს golden score ვინაიდან ხო თან მით უმეტეს რომ მოუხსნე შიდოთ ან როგორი მოგვიანებით შეეკრა რაში აი აქ ცოტა აი აკრატული ვიხილეთ მაინც კატულიშვილი ბრავო ლამაზესი ბრავო კდება ძალიან კარგი აი სუფთა ქართული გდება ქართული ბრუნი წეღან თქვით ვახსენეთ არ გამოუვიდა ლაშას მაგრამ ეხა ულამაზეს სტილში აი ამ გორის სკოლის აღზრდილმა ჩვენმა ოლიმპიურმა ჩემპიონმა ოლიმპიური ბრინჯაოს მედლის ფლობელმა ლაშა შავდათუაშვილმა მშვენიერი ულამაზესი გდებით ულამაზესი გდებით დაასრულა. კი ბატონო, დაანარცხა, რა ვიცი, დააწყვიტასაც იძახიან, როგორც გნებავთ. ურსმანი ვით დაარჭო პირდაპირ ტაპა. აი, მანამ არ მანამ. აი, ნახეთ კიდე რა კარგი, რა კარგი. აი, იმითო ლამაზი ეს გდება და ულამაზესი გდება გვაქვს ეს ქართველებს. და თამას რაც ვივარაუდეთ, ლაშამ ნენელა ტურნირის სვლელობისას მოუმატა. კი ბატონო, კი ბატონო, აი სადაც დაჭირდა, იქ მოუმატა კიდევაც. აი, ზუსტად რაზეც ვიზახოდით, რომ გვერდულად შედის, შენ ამბობდი არ უფთხის ამას და ერთხელ გადარჩა ესეთ ბრუნს გადარჩა ბატონო მაშინ ვახსენე და აი იაპონელები იჩემებენ ურანაგერს ეძახიან ვითომ მაგათია პრინციპში ამას არ წერენ